და ისევ საქართველო საერთაშორისო ექსპერტმა მასწავლებელთა საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის დანერგვის პროცესი დადებითად შეაფასა. მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით მოწვეულმა საერთაშორისო ექსპერტმა მარკ ატკინსონმა მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის ინსტრუქტაჟის ექსპერტიზა დაასრულა. უცხოელი ექსპერტი უკვე შეხვდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრს და სამუშაო შეხვედრების შედეგები გააცნო. In the work that we did with the argument around evaluation, and perhaps probably did not belong in it. პროდუქტი, რომელიც დღეს მე ნახა, აღიარა, რომ არის ზუსტად ის პროდუქტი, რომლისგანაც შეიძლება ძალიან დიდი სარგებლის ნახვა და რომელმაც მთლიანად შეიძლება რომ შეცვალოს სასკოლო ცხოვრება. ამიტომ ასეთი მაღალი შეფასება ნამდვილად არის იმისი გარანტია, რომ იმ შედეგებს გავარჩენთ, რასაც ვგეგმავდით. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ და არა მხოლოდ ერთხელ, არამედ მიმდინარე რეჟიმში რომ მოხდეს სქემის განხილვა, კიდევ კარგად დამუშავდეს ის დეტალები, რომელიც საჭიროებს დამუშავებას.